ზოგადად საუბრობთ კამპანიებზე, რომელიც წარდება, რომელიც აუცილებელია ადამიანების ცნობიერების ასამაღლებლად, რომ რაც შეიძლება ნაკლები შემთხვევა მოხდეს და სწორედ აქვე არის ისიც აუცილებელი, რომ ადამიანების ცნობიერება ავამაღლოთ და გავაგებინოთ თუ რა არის და რისი გაკეთება შეგვიძლია პირველადი მომხდარი შემთხვევაში, პირველადი დახმარება, პირველადი სამედიცინო დახმარება, როგორ უნდა გაუწიოთ დაზარალებულ ადამიანს. და სწორედ ამიტომ დღეს ჩვენთან სტუდიაში მოვიწვიეთ გაუს სამედიცინო სკოლის კლინიკური უნარების ტრენინგი ცენტრის ხელმძღვანელი ექიმ ინსტრუქტორი ნინო კასრაძე. მოგესალმებით ნინო, მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი და მადლობა რომ თვალსაჩინოებისთვის წარმოგვიდგინეთ ეს მულაჟი, რომელსაც ახლა ჩვენი მაყურებელი ალბათ ეკრანზე ხედავს და რომლის დახმარებითაც ჩვენ უფრო კარგად გავაგებინებ და აუხსნით ჩვენს მაყურებელს თუ რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის რომ პირველადი დახმარება აღმოუჩინოთ დაზარალებულს. რა თქმა უნდა, მოგესალმებით. ძალიან მოხარული ვარ, რომ დღეს ვარ თქვენ სტუდიაში. დათის მამის გამოსვლა იყო ძალიან ემოციური ჩემთვის და მე გამოჯამრთელებას ვუსურებ დათის და მის მშობლებს კი გამძლეობას. დღეს გაუს მედიცინის სკოლის ტრენინგ ცენტრი თქვენ წარმოგიდგენთ სიმულაციურ სწავლებას, თუ როგორ დაвихმაროთ ადამიანს, რომელიც დაშავებულია ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად. და როგორ ვმართოთ სიცოცხლისათვის საშიში მდგომარეობა, როგორიც არის სისხლდენა. პირველ რიგში, მოდით ვისაუბრეთ, თუ რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ თუ ვიქნებით მგზავრი, მძღოლი ავტოსაგზაო შემთხვევის დროს, ან თუ ვიქნებით უბრალო გამბლელი და შევესწრებით ავარიას. არის ორი შემთხვევა. ერთი, როდესაც ავტომანქანა ავტოსაგზაო შემთხვევის დროს ცეცხლი უკიდია და არის აფეთქების საშიშროება. ასე დროს უსაფრთხოება დგება პირველ ადგილას და ჩვენ აუცილებლად უნდა დავტოვოთ ავტომობილი თუ ავტომობილში ვიმყოფებით, ან უნდა დავეხმაროთ, გადმოვიყვანოთ ავტომობილში მყოფი პირები და გადავიდეთ უსაფრთხო ადგილას. ხოლო უსაფრთხო ადგილას კი დაველოდოთ მოშორებით მანქანიდან, დაველოდოთ სასწრაფო დახმარების ეკიპაჟის მოსვლას. ანუ იქვე უნდა გამოვიძახოთ სასწრაფო დახმარება. იქვე უნდა გამოვიძახოთ აუცილებლად სასწრაფო დახმარება. ვიდრე სასწრაფო დახმარება მოვა, რას ვაკეთებთ ჩვენ? დიახ, ამ შემთხვევაში თუ რომელიმე ანუ მანქანაში მძდომი ადამიანი აღმოჩნდა დაზარალებული და შეგვიძლია რომ რამე დავა. კი ბატონო, ასევე დავამატებ, ესეც მნიშვნელოვანია, უსაფრთხოებას ეხება, თუ არ არის ავტომანქანის აფეთქების საშიშროება, ვრჩებით ავტომობილში და ველოდებით სასწრაფოს ავტომობილში. იმიტომ რომ ჯობია რომ არ გავინძრეთ. ჯობია რომ არ გავინძრეთ. იმიტომ რომ მიუთითეს თუ ალბათ გზნობთ რაიმე ტკივილს ან ჩივილს დაზიანებულ სხეულს, ხო? ეს ნამდვილად მართალია, რაც თქვენ ახლავთ. მაგრამ თუ არის სისხლდენა, ასეთ შემთხვევაში სასწრაფოს მოსვლამდე უნდა ვიმოქმედოთ. და არტერიული სისხლდენა, რომელიც სიცოცხლისათვის ყველაზე საშიში მდგომარეობაა, შეიძლება ამან გამოიწვიოს ადამიანის გარდაცვალება, დაღუპვა, სიკვდილი 5 წუთის განმავლობაში. და სასწრაფოს მოსვლამდე, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რა გავაკეთოთ, რომ სიცოცხლე გადავარჩინოთ. აი, მოდით ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს, რა უნდა გავაკეთოთ პრაქტიკულად. უნდა გვახსოვდეს, როგორ გავიგოთ არტერიულია თუ არა. დიახ, ზუსტად ჩვენ ახლა ამის დემონსტრირებას გავაკეთეთ. ეს არის ალისფერი სისხლი, რომელიც ვენურისგან გასხვავებით, რომელიც მუქია და ეს ამასაც უნდა მიაქციოს ყურადღება, ძალიან სწრაფად იცლება სისხლისგან, მაპატეთ რომ ჩაგერთეთ. არა, არა. ეს კარგია გოგა, სწორედ ეს კამპანია, ის კამპანია, რომლითაც ამდენ წელია. ვენურია სისხლის არის მუქი შეფერილობის და ის ცოტა უფრო ახანძლებს სიცოცხლეს, მაგრამ აი თქვენ თქვენ არ იყოს არტერიული სისხლი. ასევე იმისათვის რომ გავარჩიოთ ვენურია თუ არტერიული სისხლი, ჩვენ უნდა ყურადღება მივაქციოთ თუ როგორ მოედინება. უსიღებულია თუ არა, დიახ. მაგალითად დღეს ჩვენი მანეკენი, რომელსაც ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად აქვს ბარძაყის ძვლის ღია მოტეხილობა და თქვენაც ხედავთ რომ ძვალი არის ხილული და ასევე კი რა თქმა უნდა აი შეხედეთ როგორ მოდის არტერიული სისხლი ის პულსი აჩვენეთ კამერებს ხო რომ აჩვენოს როგორ ნევით მოდის ეს არტერიული სისხლდენაა. ანუ ამ გატეხილმა ძვალმა ჩვენ დაგვიზიანა არტერია, საიდანაც აი ასე პულსირებს და წნევით მოდის სისხლი. და უნდა გადავაკრათ ბარძახს ზემოთ, რომ პირველი ნაბიჯი სისხლდენის შეჩერების დროს ეს არის პირდაპირი ზეწოლა უშუალოდ იმ მიდამოზე, საიდანაც სისხლდენა არის. რას ვიყენებთ?
ვიყენებ ნებისმიერ მატერიას, რაც ხელთ გვაქვს. ჩვენ ამ წუთას გვაქვს დოლბანდები, რომლებიც შეგვიძლია გამოვიყენოთ და დავაწვეთ. ეს არის პირველი მეთოდი ჭრილობაზევე, საიდანაც მოდის სისხლდენა ვაწვევით. ეს არის პირველი მეთოდი, რასაც ვიყენებთ. ახლა ნახოთ ის, რომ თუ ჩვენ ამან არ შეგვიჩერა სისხლდენა, არ ვიღებთ დოლბანს ჭრილობიდან, სველ დოლბანს მეორე ახალს ვადებთ ზემოდან და ასე შემდეგ. ოდიში, სველი უნდა იყოს საოცრებად მატერია? არა, მშრალი. ნებისმიერ. სველს არ ვიღებთ, თუ ინიშობა დოლბანდი, არა, შეიძლება მაისურიც კი გაიხადო და დააწყო. ფავარია სიცოცხლე ამ შემთხვევაში. პრინციპში ეს არის ის, რომ ჩვენ უნდა დავამატოთ ჭრილობას მაქსიმალური რაოდენობა. ჩვენ უნდა ზეწოლა განახოთ სიელოთ. რომ ეს სისხლძარღვი მიიჭყლიტოს და სისხლდენა შეჩერდეს. მაგრამ ამ შემთხვევაში არ იღებთ ამას, ტოვებთ სველზე ზემოდან, იმიტომ რომ აქ უკვე დაწყებული არის სისხლის შედედების პროცესი და ეს გაგვიხამძლივებს, დიახ, თუ ამას მოვაშორებთ. თუ ხედავთ, რომ სისხლდენა არ ჩერდება, ასეთ დროს უკვე უნდა გადავიდეთ მეორე ეტაპზე, რაც არის ლახტის დადება. ლახტი, მე დღეს წარმოგიდგინეთ უკვე მზა ლახტი. ანუ თუ შეჩერდა სისხლდენა, ლახტს არ ვაკეთებ? არა, ზეწოლა უნდა გქონდეს მუდმივად, თუ სისხლდენა შეჩერდა, ლახტის დადების საჭიროება არ არის. მომეში ლახტი თუ არ მაქვს? აი, ახლა მე სხვა რაღაცაც მაქვს მოტანილი, რასაც აუცილებლად გაჩვენებთ. Ну, ამ შემთხვევაში შეიძლება კამარი, როკი. არა, კამარი არ შეიძლება. არა, კამარი არ შეიძლება. აი, მე მოვიტანე ეს თავშალი, რომელიც შეიძლება კონდეთ. ასევე შეიძლება მაისური პერანგი გაიხადოთ მაგალითად და შეაჩეროთ. კამარი არ შეიძლება, იმიტომ რომ კამარი არ უზრუნველყოფს კარგ ზეწოლას, კარგ მოჭერას და ის შეიძლება მოიშვეს. იმ წუთას კი შეიძლება თქვენ კარგად მოუჭირეთ, მაგრამ ის შეიძლება მოეშვეს და სიცხდენა ისევ განახლდეს. თქვენი საუბრა თუ რა უნდა გააკეთოს ადამიანმა, ხომ, რომელიც ავტომანქანას მართავს, მაგრამ ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყოველას ჰქონდეს პატარა პირველადი დახმარების ჩანთა მანქანაში, დიახ, სადაც აუცილებლად იქნება ხელთათმანები. იმიტომ რომ თქვენ შეიძლება დაგჭირდეთ სხვაზე. ანუ სამედიცინო ყუთი ესე. დიახ, სამედიცინო ყუთი. სხვაზე დახმარების აღმოჩენა და აუცილებელი არის ლახტი. ესეთი ლახტები იყიდება და შესაძლებელია, რომ ყველამ შეიძინოს და კონდეს. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ განმეორდები, არტერიული სისხლდენა არის სიცოცხლისათვის საშიში მდგომარეობა, სასტრეფოს მოსვლამდე შეიძლება დაიღუპოს დაზარალებული. თუ არ ხდები ეს აფთიაქო ქსელებში არსებობს პირდაპირ სამანქანო სამედიცინო ყუთები, რომელშიც ყველანაირი ის პირველადი დახმარების ნივთი არის მოთავსებული. კი ბატონო. თუმცა მე ხშირად მოძრაობ იგივე ტაქსით და თითქმის ვერ ხედავ ხოლმე ამ სამედიცინო ყუთებს, ვერასდროს ვერ ხედავ. მანქანაც არის და საავადმყოფო წესით უნდა ქონდეთ ეს. და მე მგონი რომ ხო, ესეც ერთ-ერთი. მოდით მე ჩავიცნო ხალთათმას, იმიტომ რომ ესეც აუცილებელი მომენტი არის, იმიტომ რომ თქვენ შეიძლება დაგჭირდეთ დახმარება აღმოუჩინოთ სხვა ადამიანს და სისხლთან შეხებისთვის აუცილებელია ძულსაფრთხოებისათვის, დიახ, გვეცნოს ხალთათმანი. ჩვენც დავიცვათ თავი და ასევე პაციენტიც დავიცვათ, დაზარალებულიც დავიცვათ. ამ მზა ტურნიკეტის, ანუ ლახტის მოხმარება ძალიან მარტივი არის. ანუ ჩვენი სათერო დრო იწურება და მინდა რომ მოვასწროთ და ვაჩვენოთ საბოლოოდ. კი, რა თქმა უნდა, რა შეგვიძლია გავაკეთოთ აქ ამ შემთხვევაში. გადავაკრავთ. ნამდვილ ჭრილობას გავს. საშილად გამოიყურება, ანა გაძლებაზე ვდგავარ აქ. აუცილებლად უნდა ვატრიალოთ ეს პატარა ჯოხი, იქამდე სანამ არ შეწყდება სისხლდენა. დავაფიქსირებთ აქ და აქ აქვს ადგილი, სადაც უნდა დავაწეროთ დრო. თუ არა გვაქვს ასეთი ლახტი, აუცილებლად დავინიშნეთ დრო. ჩვენ ლახტი დავადეთ, ახლა არის პირველი 20 წუთი. დროის დანიშნა კრიტიკულად მნიშვნელოვანია. და რა ხანგრძლივობაზე შეიძლება შევინარჩუნოთ? რახანგრძლივობა ეს არის 120-150 წუთი, თუმცა გახანგრძლებული ტრანსპორტირება შესაძლებელია 6 საათიც იყოს აქ, მაგრამ თბილისის პირობებში ესეთი და თუნდაც საქართველოს პირობებში მსგავსი რაღაც არ ხდება, იმიტომ რომ ყველა ვარიანტი შეიძლება რომ ჰოსპიტალში გადაიყვანილ იქნას და დაშავებული. ამ შემთხვევაში ჩვენ გავაჩერეთ სისხლდენა, გადავარჩინეთ ეს დაშავებული
და თქვენ კითხვა ქონდათ, რომ რა გავაკეთო თუ არ მაქვს მსგავსი მზა ლახტი. ასეთ შემთხვევაში ნებისმიერი მასალა დაგეხმარებათ. ერთი ერთი ვთქვათ კიდევ რომ მე არ ვიცი მე ფიქრობ რომ ეს არა მხოლოდ დღეს და ჩვენ გადაცემაში არამედ სკოლებშიც უნდა ისწავლებოდეს ეს ელემენტარული დახმარების აღმოჩენა თქვენ რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით დიახ აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით გაუს მედიცინის სკოლას აქვს სპეციალური ტრენინგი მაღალ კლასელებისათვის ჩვენ ვატარებთ სკოლაში ტრენინგებს ვასწავლით არა მარტო სისხლდენის შეჩერებას არამედ სხვა სიცოცხლისათვის საშიში დაავადება დიახ, რა თქმა უნდა. კარგი, ჩვენ გავიგეთ სისხლდენა არტერიული არ თუ ვენური და როგორ ვიმოქმედოთ ამის მიხედვით, მაგრამ როგორ გავიგოთ, მას ჭირდება თუ არა ხელოვნური სუნთქვა და გულის მასაჟი, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. კი ბატონო, დიდი მადლობა ამ შეკითხვისათვის. ასეთ შემთხვევაში ჩვენ უნდა თუ უგონო მდგომარეობაში და შევდივართ კონტაქტში და გესმის ჩემი, ვეუბნები და თუ ის არ შემოდის კონტაქტში, მაშინ ნახულობთ კაროტიდულ პულს, ანუ საძილი არტერია, საძილი არტერიაზე პულს. ნახულობთ საძილი არტერიაზე პულს მინიმუმ 10 წამის განმავლობაში და ვაკურდებით გულმკერდის მოძრაობას, ანუ არის თუ არა სუნთქვა. თუ არ არის, არ შემოდის კონტაქტში, არ არის საძილი არტერიაზე პულსი და არ აღინიშნება სუნთქვა, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ შეგვიძლია უკვე დავიწყოთ გულთულპის რეანიმაციის განხორციელება. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ნინო, ასეთი თვალსაჩინო მაგალითისთვის და ახსნისთვის და ზოგადად ამ გადაცემაში მონაწილეობისთვის, იმიტომ რომ ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო თემაზე ვსაუბრობ და საქმესაც ვაკეთებ იმისთვის, რომ ავამაღლოთ ადამიანების ცნობიერება.